ლუგარის ლაბორატორიისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისთვის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობის დაფინანსების შეჩერება საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. ზურაბიშვილმა საქართველოს მთავრობის ქმედებებს, რამაც ეს შედეგი გამოიწვია, ქვეყნის პირდაპირი ღალატი უწოდა. მისი თქმით, მსოფლიოში გაზრდილი ინფექციური ეპიდემიების საფრთხის ფონზე საქართველოს ხელისუფლება შეგნებულად უკიდურეს მდგომარეობაში აყენებს ყველა იმ ლაბორატორიას და პროგრამას, რომლის გარეშე სრულიად დაუცველი რჩებით მოსალოდნელ პანდემიების წინაშე. ლუგარის ლაბორატორიის და ამერიკელ ექსპერტების ამერიკის დაავადებათა ცენტრის ეროვნული ჯანდაცვის ინსტიტუტის ღვაწლი ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის გადარჩენისა და უსაფრთხოებისთვის ვერც გაიზომება. მადლობის გარდა არაფერი გვეთქმის. იმ დროს, როცა ქვეყნის დემოგრაფიული მაჩვენებლები კატასტროფულ ნიშნულზეა ჩასული, როცა ასიათასობით ადამიანი ტოვებს ქვეყანას, ამერიკასთან ასეთ მნიშვნელოვანი კავშირის გაწყვეტა წარმოადგენს ქვეყნის პირდაპირ ღალატს. მსოფლიოში გაზრდილი ინფექციური ეპიდემიების საფრთხის ფონზე საქართველოს ხელისუფლება ბედავს და შეგნებულად უკიდურეს მდგომარეობაში აყენებს ყველა იმ ლაბორატორიას და პროგრამას, რომლის გარეშე სრულიად დაუცველები რჩებით მოსალოდნელი პანდემიის წინაშე. აქ მხოლოდ თანხებზე არაა საუბარი, არამედ რეპუტაციულ ზიანზე, ათწლეულობით შექმნილი პროფესიული კავშირების გაწყვეტაზე და ორ ქვეყანას შორის გამყარებულ ნდობასა და თანამშრომლობის ზურგის შექცევაზე. თან შეურაცხყოფასაც არ ვაკლებთ მეგობარს, პარტნიორს, რომელიც ყველაზე ბნელ დროს გვაწვდიდა უფასო მედიკამენტებს, აცრებს, აპარატურას და რომლის დახმარებით ათასობით ჩვენი მოქალაქის სიცოცხლე გადაურჩა ცეჰეპატიტს, შიდს, ღორის გრიპს, კოვიდს. აქ ასევე საუბარია ცოდნის გაცვლაზე, ტრენინგებზე, რის გარეშეც ვერ გავზრდით ხვალინდელი დღის მაღალი დონის პროფესიონალებს. იზოლაცია მეცნიერების მტერია. ოპოზიცია ლუგარის ლაბორატორიისთვის დაფინანსების შეწყვეტაში ხელისუფლების პასუხისმგებლობას ხედავს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ლევან ბეჟაშვილის თქმით, ეს რუსული გამოვლენაა, რადგან სწორედ რუსეთი იყო, ვინც ლუგარის ლაბორატორიის წინააღმდეგ მანიპულაციურ ჭორებს ავრცელებდა. ლუგარის ლაბორატორია იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი და საზოგადოებას კარგად ახსოვს კოვიდის პანდემიის დროს ამ დაწესებულებამ რა როლი შეასრულა ჯანდაცვის მიმართულებით. და ის, რომ ქართული ოცნება დღეს დაფინანსებას წყვეტს, ეს არის რუსული პოლიტიკის გამოვლენა, რუსული ნარატივი ყველა ძალიან კარგად ახსოვს, თუ თავარი მოწინააღმდეგე ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობისა ვინ იყო. ეს იყო რუსეთის ფედერაცია, რომელსაც ათას მანიპულირებად ჭორებს ავრცელებდა ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით. ამიტომ ხელისუფლების პასუხისგებლობა არის, რომ დღეს ეს ინსტიტუტი მიტოვებული არის, მაგრამ 26 ოქტომბერს აუცილებლად ყველაფერი შეიცვლება და საქართველო დაუბრუნდება თავის განვითარების გზას. კოვიდის პერიოდი ხო გვახსოვს ყველას? COVID ვირუსის პირველი, ასე ვთქვათ, ტესტები, ყველაფერი შემოვიდა ლუგარის ლაბორატორიაში. ეს არის ультра თანამედროვე სისტემა, რომელიც იცავს ჩვენ ჯანმრთელობას. და როცა მას შეჩერების საფრთხე ემუქრება, რა თქმა უნდა, შენ დამნაშავე ხარ საკუთარი სახელმწიფოს წინაშე და ეს დანაშაული აქ ჩადენილი ქართულ ოცნებას. ამიტომ უნდა 26 ოქტომბერს ეს ადამიანები შევცვალოთ, რომლებსაც ადამიანების ჯანმრთელობაც კი აღარაფერში აღარ აღელვებს, ოღონდ საკუთარი გააკეთონ და ოღონდ რუსული კანონით ცხოვრება იცხოვრონ ამ ქვეყანაში. ლუგარის ლაბორატორია შეერთებული შტატების მხარდაჭერით შეიქმნა და ის ყოველწლიურად შეერთებული შტატებისგან 10 მილიონი დოლარის დახმარებას იღებდა, რაც სამეცნიერო პროექტებსა და პერსონალის გადამზადებას ხმარდებოდა. რამდენიმე დღის წინ კი ცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გარკვეული პროექტები შეჩერდა.